ადამიანი დაბადებული არა იმისათვის, რომ ღმერთი ეძებოს. ადამიანი ვერ ისვენებს, სანამ ღმერთს არ იპოვის. ამიტომ, როგორც არ უნდა ვრეალიზდეთ, როგორც ქრისტიანები, და ვერ ვრეალიზდები, როგორც ქრისტიანი, იმიტომ რომ, აი ესეთი კომფორტის ზონიდან გამოსვლა, დინების საწინააღმდეგო ცვლა, ესე გასისხლი რომ მიიღო მადლი, როსვის შესახებ რომ ამბობენ, ყოველდღიურად მობილიზებული იყო, მღვიძარე, ფხიზელი და ასე შემდეგ. ეს თუ ადამიანად თქო, იცი, მე არ შემილია მუდამ ასეთ ფორმაში ყოფნა. არ შემილია. რატომ არ შეგილია? Ну, არ შემილია. არ შემილია ასეთ ყოფნა, ასეთ ყოფაში ყოფნა. მე თუ არ მოვისვენე, ცოტა არ შემილია. და ადამიანს ექნება ილუზია, რომ მოისვენებს. და ვერ მოისვენებ, იმიტომ რომ თუ ამას არ აკეთებ, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ეს არ ნიშნავს, რომ შენ ბედნიერი ხდები. კი? კომფორტი ზონიდან გამოხვედი და უცებ აღარ მოიდომი და ესე შეხვედი, მაგრამ ეს კომფორტი ზონა შენ ბედნიერებას არ გაძლევს. არ გაძლევს ბედნიერებას. მე ვეკითხები ხოლმე, ზოგიერთ თქვენგან მოდის და რაღაცა სურვილები აქვს, რა ვთქვა, აი მოვიდა ეკლესიაში, ვთქვა, წლების იქი და რაღაცა სურვილი ქონა. მიწიერი ამას, ეს ამას, ის ზოგ სასაცილო სურვილი, ზოგ სერიოზული სურვილი, მაგრამ ამ ქვეყნიური სურვილები. გადის წლები, თქვენ ისევ აქ ახართ. ეს სურვილები მრავალ მათგანმა დაიკმა ყოფილა. ეხლა მე გეკითხებით ხოლმე ხანდახან. აი ეხლა ეს სურვილი გახსოვს როგორ გინდოდა ეს? გახსოვს ეს როგორ გენატრება და გახსოვს? ხო, ხო. ეხლა ხო გაქვს ბედნიერი ხარ? ამით ჩუმდებიან. არ არიან ამით ბედნიერები. იმიტომ რომ ბედნიერება ეს არის ნეტარება და ნეტარება მხოლოდ ქრისტეს მსგავსებაშია. ადამიანი ესია. ლეკვი სხვანაირად არის ბედნიერი. ლეკვს თუ კაი საჭმელი აქვს და პატრონთან არის ბედნიერი. ადამიანს ეს არ ყოფნის. არ ყოფნის. ადამიანს ღმერთის გარეშე ბედნიერება უბრალოდ არ შეუძლია. არ შეუძლია. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს. ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერები ღმერთის გარეშე.